ეხლა თვითონ ცნებები მრავალფეროვანია და საკმაოდ რთული განსასაზღვრავი. რაც უფრო რთულდება რამე საგანი, მით უფრო რთულია იმისი ცნების, როგორც ცნების განსაზღვრება. რომ უთხრა ეხლა ცხენი რა არისო, ძალიან ბევრს გაუჭირდება და ვერ განსაზღვრავს ახლა. რა არის ცხენი? ჩამოყალიბებს ერთ წინადად რა არის არსებითი ნიშანი. კენჩლიქიანი, ძუძუმწოვარა, რა ვიცი, ახლა მე არ შევე კამათები, მაგრამ უბრალოდ ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ წარმოიდგინეთ, რომ ყველა ენაში არის ლექსიკონი. და ლექსიკონში არის ცნებები განსაზღვრებული. საქართველოში ერთ-ერთი პირველი ლექსიკონი, რომელმაც მოაღწია ჩვენებს და ცნობილია როგორც ძველი არის სულხან-საბა ორბელიანის ლექსიკონი და რომელიმე მსმენელმა მინდა რომ რამდენიმე ცნება თავისით განსაზღვროს. მაგალითად რა არის ინდაური, რა არის სათვალე და მე ნახოს რას ნიშნავს 10,000-მდე ცნების განსაზღვრება და თანაც როცა სულხან-საბა თავის ლექსიკონს წერდა, მაშინ არ იყო კომპიუტერი. ანუ ყველაფერს წერდა ერთ ეგზემპლიარად. ძალიან ძვირი იყო ეტრატი, რაზეც წერდა. და ეხლა წარმოიდგინეთ, მთელი ეს ცნებები მას ჰქონდა ზეპირად თავში და შემდეგ აი ესე ალაგებდა თითქმის ალფაბეტის რაღაც სისტემატიკის მიხედვით. და ეხლა რა არის ეს შრომა? უბრალოდ წარმოიდგინეთ და რამდენიმე ცნებდა განსაზღვრეთ და მე შეადარეთ მის შრომას და მის შესაძლებლობებს. ესეც აი ინტელექტუალურ შრომასთან არის გარკვეულად დაკავშირებული. მიუხედავად ამ თავისი მრავალფეროვნებისა, ეს ცნებები სხვადასხვანაირი გახლავთ. რა კუთხით? არსებობენ ელემენტარული, ანუ უმარტივესი ცნებები. არსებობენ საგნობრივ კონკრეტული ცნებები და არსებობენ აბსტრაქტული ცნებები. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი გზა ინტელექტის პათოლოგიის დასადგენად. რას ნიშნავს ელემენტარული ან უმარტივესი ცნება? ეს გახლავთ დროის, რიცხვის ან სივრცის ელემენტარული გაგება. საერთოდ დრო და სივრციდან დავიწყოთ. ამბობენ ასტროფიზიკოსები და დრო და სივრცეო, ესო ორი ცნება არ გახლავთ. ესო ერთი ცნება გახლავთ და დროო სივრცის მეოთხე განზომილება არისო. ამას ვინ ჩივის? მეოთხე განზომილებას ხო არის სივრცე, მეხუთეც არისო, მეექვსეცო. ახლა თუ დაუჯერებ ზოგიერთი მერვე, მეცხრე, მეათე და მე-11 განზომილებაზე ილაპარაკებს, თუმცა მე ასტროფიზიკოსი არ გახლავარ და როგორ ახერხებენ ამ განზომილების დადგენას, ნამდვილად არ ვიცი და ამიტომ ვერც ექსპერტად გამოვდგები. მაგრამ ამ შემთხვევაში მე რომ ლაპარაკობ ელემენტარულ გაგებაზე დროის და სივრცის, ამას აბსოლუტურად არ გულისხმობ. ეს არის ჩემგან მაგალითად აი ერთი კარები, დაფა უფრო ახლოს არის თუ აი ის დროშა. ანუ რა ახლოს არის, რა შორს არის, რა უფრო დიდია, რა უფრო პატარაა, რა უფრო მაღალია, რა უფრო. აი ეს არის სივრცის ელემენტარული გაგება. ეხლა დღე არის თუ ღამე. გაზაფხულია თუ ზამთარი. დაახლოებით რა პერიოდია. აი ეს არის დროის და სივრცის ელემენტარული გაგება. რაც შეეხება რიცხვს, რა უფრო მეტია, 2 თუ 3. ეხლა გაგეღიმებათ არა? აბა ერთი ესეც მითხარით, 2 ვაშლი უფრო მეტია თუ 3 ალუბალი? ალბათ პასუხს ხო, ესე იცოდეთ, 3 ყველაფერი მეტია 2-ზე. ხო. ეს პროვოკაციული შეკითხვაა, უფრო ყურადღებაზე ვიდრე ინტელექტზე, არავითარი კავშირი არ აქვს, ამიტომ ძალიან კარგად ვიცოდეთ, რომ ადამიანი, რომელიც ვერ ოპერირებს ასეთი ელემენტარული ცნებებით. ანუ დიდი არის ის და რა არის პატარა, რა არის მაღალი, რა არის დაბალი. აი ეს ყველაზე უფრო მას არ შეიძლება ქონდეს უფრო მაღალი ცნებები. მაგალითად საგნობრივ კონკრეტული ცნებები, რომელშიც რა მოიაზრება, რაღაც საგნების ერთ ჯგუფში დახარისხება. რიცი მაგალითად, სკამი, მაგიდა, კარადა, დივანი, ერთად რა არის? ერთად ავეჯი. ანუ ერთ ჯგუფში გავაერთიანეთ ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ადამიანს, რომელმაც რა არის დიდი და რა არის პატარა არ იცის, მისთვის წარმოუდგენელი არის აი ესეთი გაერთიანება ერთ ჯგუფში რაღაც სხვადასხვა საგნების. თანაც საერთო გაერთიანება. შესაბამისად, ის უფრო მაღალი ინტელექტუალური განვითარების ადამიანია. არა, ორივე დაბალია, მაგრამ ამ დაბალშიც ხომ შედარება შეიძლება. ის, ვისაც მხოლოდ ელემენტარული ცნებები აქვს, ის გაცილებით უფრო დაბალია, ვისაც აქვს ელემენტარულის და შესაბამისად საგნობრივ კონკრეტულიც, ის ხომ მასზე ბევრად მაღალია.
ეხლა მოდით ჯერ ორით შემოვიფარგლოთ, ორი ტიპის ცნებები და მერე სხვაზე გადავიდეთ. განვიხილოთ ადამიანის ინტელექტი, ანუ ადამიანი ის ჯგუფი, რომელსაც ცნებების საერთოდ არ აქვს. ანუ მას ვერაფერს ვერ აუხსნე 2 მეტია თუ 3, ვერ გააგებინებ. ეხლა არ იცის რა დროა. აი ეს არის ყველაზე მძიმე, ღრმა გონებრივად ჩამორჩენილობა. სხვადასხვა სახელი ერქვა ამსეც, მაგრამ მნიშვნელობა სახელს არ აქვს, თავარია რომ ეს არის ყველაზე მძიმე, ყველაზე უფრო რთული ადამიანი, რომელსაც აქვს აი ესეთი მძიმე და პრობლემური ნაკლი. როდესაც ესენი გაუჩნდება, ანუ იცის რამდენი არის მეტი, რომ რიცხვი რა არის, იცის რომ ეხლა დღეა, იცის რომ ეხლა მაგალითად ახლოსა ან შორს, ვიღაცა დიდია, ვიღაცა პატარაა. ეს უკვე მაღალი დონე არის და აი ზოგჯერ ამბობენ ხოლმე ღრმა, გამოხატული, ნაირ-ნაირი ტერმინები არის სხვადასხვა გადასინჯვაში, სხვადასხვა დროს ეს იცვლება ხოლმე, მაგრამ პრინციპი ეს არის უფრო მაღალი საფეხური. ახლა დემარკაციული ხაზის გავლენა ამაში არ შეიძლება. ეს გარდამავალი ფორმები არსებობს ხოლმე ძალიან ხშირად და აი ეს ორი ფორმა ავიღოთ აი ესეთი ღრმა და მძიმე. არა, ისინი ორივე შემთხვევაში ძალიან რთულად არის ამ დროს საქმე და ამ ადამიანებთან ურთიერთობა, ამათი რეაბილიტაცია ძალიან რთულია, ძალიან ძნელია. ნუ რა უნდა გავაკეთოთ ხოლმე, ახლა იცით რა არის, როდესაც თანდაყოლილი არის ეს ჭკუასუსტობა, ჩვენ ოლიგოფრენიაზე ვლაპარაკობთ ხოლმე. ხშირ შემთხვევაში ეს პათოლოგია მარტო არ არის, ის სხვა ფიზიკურ პათოლოგიებთან ერთად არის ხოლმე და ასეთი ადამიანები ძალიან ყველაზე უფრო მძიმე ღრმაგონებრივ ჩამორჩენილობას რო ეძახთ, აი იმაში რომლებიც არიან აი ამ ჯგუფში მოთავსებულები დიდხანს ვერ ცოცხლობენ, იშვიათი გამონაკლისის გარდა რომელსაც ვექნება საუბარი, იშვიათ ისინი ვერ ცოცხლობენ და სხვა იმუნური სისტემა აქვს დარღვეული, იმათ გულის მანკები აქვს ნაირ-ნაირი, სხვა ანომალიები აქვს და ამიტომ ვერ ცოცხლობენ ხოლმე. სამწუხაროდ მათი რეაბილიტაცია ძალიან პრობლემური გახლავთ, იმიტომ რომ როგორ უნდა ჩაუტარო რეაბილიტაცია ასეთ ადამიანს, მას ძალიან მწირი რესურსი აქვს იმისა, რომ ეს სარეაბილიტაციო თუ შევასწავლეთ მათ რაიმე სტერეოტიპები, რაც საკუთარი თავის მოვლას მოიცავს, უკვე ძალიან კარგია. ეს რა არის ექიმისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, რომ რეალისტური მიზანი დასახოს და არ გამოეკიდოს რაღაც აი ოცნებისეულ სამყაროს და დრო არ დაკარგოს და მე ის რეალური მიზანიც უკან დარჩეს. აი ხომ აი ამ მდგომარეობის დროს აი ეს ერთ-ერთი მძიმე საერთოდ ნუ ეხლა ექიმობა რომ მძიმეა ეს ყველა მისის და განსაკუთრებით იმიტომ რომ როდესაც ადამიანს ურჩევა ცუდსა და უარეს შორის არჩევანის გაკეთება და საერთოდ ექიმის პროფესია სამწუხაროდ იმიტომ არის მძიმე რომ მას ძალიან ხშირად ურჩდება პრობლემა არჩევანი გააკეთოს ცუდსა და უარეს შორის მაგალითად კოჭთან ჯობია ამპუტაცია თუ მუხტან რომელთა ჯობია რა თქმა უნდა კოჭთან მაგრამ კოჭთან ამპუტაცია კარგია არა ესეც ცუდია აქედან გამომდინარე ძალიან მარტივი მაგალითია რომ მე გავაკეთე ცუდსა და უარეს შორის არჩევანი ხშირად აი ესეთი არჩევანის გაკეთება ყველა სფეროში ფსიქიატრსაც უხდება ხოლმე და უნდა ვიცოდეთ რომ სწორი არჩევანი გავაკეთოთ და შეიძლება ეს არჩევანი მაინც და მაინც კარგი არ იყოს თუმცა ეს იყოს უკეთესია ანუ სხვასაც ჯობდეს და აქედან მეტი გამოსავალი არ იყოს და საერთოდ ჯობია ადამიანს უთხრათ რომ სწორ გზაზე დავაყენოთ ვიდრე მივცეთ ფუჭი ოცნება და თუ რეალისტურია მე არ გეუბნებით იმიტომ რომ ზოგჯერ დაუშვათ იმედი ძალიან მნიშვნელოვანია და პლაცებოს სახით ვიყენებთ ხოლმე მაგრამ როდესაც რეალისტური მიზანი აქვს რაიმე ქმედებას ეს ყოველთვის ძალიან საჭიროა რომ აი რეალისტური იმიტომ რომ პლაცებო გაძლევს მაქსიმუმ 2-3 კვირა მიმის მეტი ხო აღარ იმოქმედებს არა მე ხო მიხვდება ადამიანი რა მდგომარეობაში არის ხო აქედან გამომდინარე მეორე საფეხურს უფრო მაღალ განვითარებულ ოლიგოფრენების რეაბილიტაცია ბევრად უფრო საინტერესო გახლავთ. რატომ? იმათ შეუძლიათ უკვე რაღაც სტერეოტიპული ჩვევები ისწავლონ. მაგალითად, გახდნენ
მკერავი ცოტა, აი ღირის დაკერება, ანუ სახლის დალაგება, ხელსაქმე, რაღაც საქმიანობის შესრულება სვისის ზედამხედველობით. აი ეს შეუძლიათ ხოლმე და ამიტომ ეს შანსი არ უნდა დავკარგოთ, უნდა გამოვიყენოთ. ამავე დროს, რა თქმა უნდა, მედიკამენტოზური მკურნალობა, ნუ ძირითადად რა სტიმულატორებით თუ მოგცემს ეს შედეგს, დიდ შედეგს სამწუხაროდ ვერ იძლევა, მაგრამ მაინც იძლევა შედეგს და ამ შანსის გაშვებას არ შეიძლება ხელიდან, ნუ და რაღაცით წაუმატოთ და წაუმატოთ. აი რაც შეეხება უფრო მაღალ დონეს გონებრივი განვითარებისას, მაგრამ ჩამორჩენის კლასში განვიხილავთ. ესენი არიან ადამიანები, რომელსაც აქვთ მოცემული როგორც ელემენტარული ცნებები, ისე საგნობრივ კონკრეტული ცნებები, მაგრამ რა არ შეუძლიათ აბსტრაგირება, განზოგადება, აი ეს არ შეუძლიათ. ესეთი ადამიანები სკოლასაც ამთავრებენ, ზოგ შემთხვევაში გაგიკვირდება და ინსტიტუტსაც. შეუძლიათ რაღაც გარკვეული საქმიანობები საკმაოდ კარგად შეასრულოთ. ისე რომ საკმაოდ მოწესრიგებული ადამიანები არიან და საზოგადოებაში მიღებული ადამიანები, თუმცა მათ სამწუხაროდ მოვლენების სიღრმეში წტომის ისეთი უნარი არ აქვთ. ახლა მე გეტყვით და გითხარით, აი აბსტრაქტული აზროვნების მაგალითი. არსებობს სამკაული, თავსამკაული. აი მეფის გვირგვინი თავსამკაულია, რა თქმა უნდა არა. ის ძალაუფლების სიმბოლოა. ანუ მეფის ტახტი ეს სკამი არ არის. ის ძალაუფლების სიმბოლოა. სკიპტრა ეს ძალაუფლების, აი თუ დავალაგებთ, სკამს დავდებ მაგიდასთან ერთად. სურათს და ვიტყვი ეს ავეჯია. მეფის ტახტს სადავდებთ, გვირგვინთან და სკიპტრთან ერთად და ვიტყვი რომ ეს ძალაუფლების სიმბოლოა, ის აბსტრაგირებულია. ახლა ერთი ესეც მითხარით და დაფიქრდით თქვენ თვითონ, აი მსმენელებს. ხატი და ნახატ შორის რა განსხვავებაა? თითქოს არაფერი არა, ორივე ნახატია. თუნდაც ნახატი იყოს რელიგიური შინაარსის, მის წინაშე ადამიანი არ ილოცებს, რატომ? ხატი არ არის ნახატი, ხატი არის გამტარი. თქვენ ხატის და ნახატის წინაშე კი რა ღმერთია ეს. წინაშე ლოცულობდა ამ დროს ის აბსტრაგირებული წარმოდგენა ღმერთისა. აი დროშა, რომელიც თითქოს კონკრეტული არის, ჯოხზე გაკეთებული ნაჭერი, მაგრამ ძვირფასია. აბა რატომ სწირავენ მაშინ ხალხი თავს დროშისათვის? რატომ? იმიტომ რომ ის სამშობლოს რაღაც ხალხის გარკვეული ჯგუფის ინტერესებს გამოხატავს და მასთან იდენტიფიცირდება და ის უკვე აბსტრაგირებული ხდება. ანუ საქართველოს დროშა ჩემთვის ნაჭერი არამც და არამც არ არის. ის არის საქართველოს სიმბოლო. და დროშის შეურაცხყოფა ჩემთვის განიხილება არა კონკრეტული ნაჭრის დაუშვათ ცუდად გამოყენება, არამედ როგორც ქვეყნის შეურაცხყოფა. და შესაბამისად ასეთივე რეაქცია მაქვს მე ამ ადამიანის მიმართ. მაშინ აი გონებრივად ჩამორჩენილი და მაღალ ინტელექტუალური ადამიანია რა. აი ზუსტად ამ აბსტრაგირების ხარჯზე, რაც უფრო მეტი აქვს ადამიანს აბსტრაგირების უნარი, მით უფრო მაღალ ინტელექტუალური არის ადამიანი. რაც უფრო ნაკლებია აბსტრაგირების უნარი, უფრო ნაკლებ ინტელექტუალური. ეხლა მე მინდა ესეთი მაგალითი მოვიყვანო და თვალნათელი რომ გახდეს აი კონტრასტული შედარება რა არის ყველაზე დაბალი ინტელექტუალური ადამიანი და ეს ავიღოთ ყველაზე მაღალი ინტელექტუალური ადამიანი და აი მე შუაში გარდამავალი ფორმები და ალბათ საინტერესო იქნება ეს მსმენელებისათვის. ყავდა ავანტყოფი. ნუ პირობითად სახელი რობიკო დავარქვათ. რობიკო გონებრივად ჩამორჩენილი გახლდათ. გარდა ამისა, რომ გონებრივად იყო ჩამორჩენილი, გარეგნულადაც საოცრად შეუხედავი ადამიანი იყო. ახლა მამაკაცზე საერთოდ ლამაზიო ისო ამბობენ, რომ აი ეს თეზა რობიკოზე არ ვრცელდებოდა, იმდენად შეუხედავი იყო. რობიკოს დედა ყავდა. ირა. დედა არის ესეთ გამოთქვა, დედა ყოველთვის მართალია და ამაში შევთანხმდეთ, რომ დედა მართალია და დედა არის უკრიტიკო. და ამიტომ ყველაფერი უნდა ვაპატიოთ. დედასათვის რობიკო იყო ძალიან ლამაზი, ძალიან სიმპათიური, ძალიან კარგი ახალგაზრდა, რომელსაც სხვა ავადმყოფები ჩაგრავენ. და მეუბნებოდა იმიტომ ჩაგრავენო, რომ რობიკოს უყვარს ჰოკეი და სხვებს ფეხბურთი და აი ამიტომ არისო კონფლიქტიო. რობიკო ტელევიზორს წინა ნაწილს უკანისაგან ვერ არჩევდა. რომელ ფეხბურთზე და რომელ ჰოკეიზე შეიძლებოდა ლაპარაკი, ეს ხომ აბსურდია. გარდა ამისა, რობიკომ ვერ ისწავლა ტანსაცმლის არსი. რატომ უნდა ჩაეცვა ტანსაცმელი? ხო,
ამიტომ ჩაცმული იყო თუ შიშველი რობიკო აბსოლუტურად სულ-ერთი იყო. რობიკო ვერ ისწავლა ლაპარაკი. ეხლა ვისაც საკითხული აქვს ილფის და პეტროვის ერთ-ერთი შედევრი 12 სკამი იქ არის მოქმედი გმირი ელაჩკა შუკინა და კარგად ახასიათებს რომ მუმბა იუმბას შექსპირს 40 თუ 30000 თუ 20000 სიტყვა იცოდაო და ამით ოპერირებდაო მუმბა იუმბას ტომის ბელადსო 200 სიტყვაო და ელაჩკა შუკინას 30 სიტყვითაც იოლად გადიოდა და მშვენივრად ახერხებდა ამას რობიკომ 3 სიტყვა იცოდა. რა როგორი წარმატებული იყო ელაჩკა შუკინა რობიკოსთან შედარებით არა? რა სიტყვები იყო ეს? პირველი იყო, ნუ ხა რუსულენოვანი იყო და ამიტომ პირველი იყო ხაროშ. სიტყვა ხაროშ აღნიშნავდა ყველაფერ კარგს ამ ქვეყნიერებას. როცა ეტყოდნენ დედა, მამა, ნუ გაიბადრებოდა იტყვა ხაროშ. პლახოი იყო ყველაფერი ცუდი ამ ქვეყანაზე. როდესაც ეტყვიან სანიტარი იყო უშანგი. უშანგი იტყოდა პლახოი. ანუ ეს განასახიერებდა ქვეყნიერებაზე ყველაფერ ცუდს. და მესამე სიტყვა იყო ვაიმე. ვაიმე განასახიერებდა ყველაფერ უბედურებას ქვეყნიერებას და რობიკოსთვის ძირითადი უბედურება იყო დაბანა. დაბანა არ უყვარდა. ხა უბედურება რაში იყო? კიდე იმაში იყო უბედურება რომ რობიკომ ტუალეტით ხმარება ვერ ისწავლა და შესაბამისად მარცხი მოსდიოდა ხოლმე, როდესაც ჭამის მერე ვედროზე არ დასვავდნენ ხოლმე. და ამის მერე დაბანა იყო რობიკოსი, ნუ აუცილებელი მანიპულაცია და როდესაც რობიკოს წყალს დაასხავდნენ, ისე კიოდა ხოლმე ვაიმეს რომ ზანზარე გაქონდა კედლებს და სანშორს ისმოდა და უკვე ხვდებოდნენ უკვე ძველი ექიმები რომ რობიკოს მარცხი დაემართა და ბანენ. და იმიტომ ყვირის ეს ვაიმეს თორე ჩასვლი რო დახვდებოდა ირას დააწიოკებდა ეკაურობას მოგეხსენებათ როგორ და ახლა ირას ისე უყვარდა ეს რობიკო კვეთხეში ორჯერ მოდიოდა მის სანახავად და დგავდა სპექტაკლებს. ახლა უბრალოდ წარმოვიდგინე დედაშვილური სიყვარული რა არის. და ის წამოაწონდა ხოლმე ტახტზე რობიკოს თავს დაიდებდა მუხლებზე ხელში დააჭირინდა ჟურნალს და ვითომ რობიკო კითხულობს. რომ უნდა რომ ის შვილს გაზეთი ან ჟურნალი წაიკითხა. ნუ როგორც გითხრა რობიკოს რა შეეძლო და აი ეგ იყო რობიკო როგორ გითხრათ და აი ამ მაგრამ ნუ ხლა რა თქმა უნდა ამას ყოველთვის გაგებით უსმენდით და უყურებდით ხოლმე და უდგებოდით გაგებით. საინტერესო ის არის რომ დღეს არ აქვს მნიშვნელობა თავი თანამდებობას აქვს. ორშაბათს ირას დაემართა ინსულტი. სამშაბათს გარდაიცვალა რობიკო მოულოდნელად, ოთხშაბათს გარდაიცვალა ინსულტით, გონზე მოусულიათ ირა და შაბათს დამარხეს დედაშვილი ერთად-ერთ საფლავში. ძალიან ისეთი ლირიკული გადარღვევა. არ მინდა რომ ეს ლექცია დავამთავრო აი ესეთ მინორულ და ცუდ ტონაზე და დონეზე და მაგალითით და მინდა მოვიყვანო მეორე მაგალითი უკვე მაღალი ინტელექტის. არა ჩვეულებრივი მაღალი ინტელექტის, არამედ ძალიან მაღალი ინტელექტის. ამის მაგალითად მე მინდა ქართველი ერთ-ერთი ცნობილი, ზეცნობილი პოეტის, მწერლის, მოაზროვნის ყველაფრის ალბათ ერთ-ერთი ნაწარმოები განვიხილო ეს გახლავთ ვაჟა ფშაველას ალუდა ქეთელავრი, რომელიც გამორჩეული ნაწარმოებია ყველა დანარჩენი შედევრისაგან. ახლა ამას როდესაც ვამბობ, სწორედ მინდა გამიგო განასხვავ ცუდი არის, მაგრამ ეს იმდენად ღრმა და იმდენად დიდია, რომ აი გამორჩეულად დგას ყველაფრისაგან. რაში არის საქმე ამ შემთხვევაში და რატო ითვლება ეს რატო მომყავს ამის მაგალითი და არა სხვა მაგალითი. ნუ დავიწყოთ იქიდან რომ ალუდას დახასიათება ძალიან საინტერესო კაცი გახლავთ. ადამიანი ყველაფრით შემკული თუ კი რამ სიკეთე იყოს. მდიდარი, ძლიერი, ჭკვიანი, დალაგებული, აზრიანი, უშიშარი. საფიხნოს თავში დაჯდება, აუდის სიტყვა გზიანი და თან გმირი. ეხლა რა თქმა უნდა ესეთ ადამიანს მეშურნეები ყავს. და ამასაც ერთი ფრაზით მართალია, მაგრამ ძალიან ცუდას რად უნდა მტერობა, კარგია, მუდამ მტრიანი, მაგრამ სად არიან ეს მტრები არ გეუბნებათ ვაჟა. ეს მტრები შეიძლება იყვნენ გადამთიელები, შეიძლება გვერდზეც ყავდეს.
იმიტომ რომ მეშურნე გადამთიელი ალბათ არ იქნება. და იწყება ესეთი თითქოს ერთ-ერთი ჩვეულებრივი შინაარსი, დაესხმებიან ქისტები სოფელს, გაირეკავენ რემას და ძალიან უცნაური რამე ხდება სოფელში. რა ხდება ეს უცნაური? დევარი არ მიდის. რაც ჩვეულებრივი ამბავი იყო იმ დროიდელ საქართველოში, და ვიღაც გამოეკიდოს, დაიჭიროს, დაიბრუნოს. რატომ არ მიდის ძალიან ბევრს არ მოსდის ხოლმე აზრად? და რატო არ გამოეკიდნენ ქისტებს, ყაჩაღებს, ხებსურებს, მთელი სოფელი? როგორც ირკვევა, ორი არის ყაჩაღი, ხო, დიდი ბანდა არ დასხმია, ორი დაესხა. და იმიტომ რომ იცნეს მწყემსებმა, რომელმაც ამბავი მოიტანეს, რომ ეს მუცალი არის და მუცალთან გამოკიდება, ეს სიტყვიდან თამაში ჯობია რომ გავატანოთ და გავჩუმდეთ, ვიდრე თავი გავწიროთ და მუცალს გამოვეკიდოთ. თან იმის ძმაზე სახლიც არ ვიცით, იმისი არ ამბობს ყოველ შემთხვევაში ვაჟა. ხო. მარტო ალუდა გამოეკიდა ერთი. ეხლა თქვენ როგორ გონიათ გაუხარდათ სოფლელებს ალუდას გამოკიდება? არ მგონია რომ გახარებოდათ. მთელი უბედურება ისაა რომ ალუდა გამარჯვებული ბრუნდება. და ამ ორ ძმას კლავს და რემაც მოყავს. ანუ მთელი სოფელი შეარცხნა. ამ დაგმოჩნდა რა რომ მთელი სოფელი ლაჩრებია და ერთი ალუდა არის ვაშკაცი. ხა. აი აქედან იწყება უზარმაზარი პრობლემა. და პირველი აბსურდული ბრალდება. მუცალი არ მოგიკლავს და გამოგცევი ხარო. ახლა როგორ გამოგცეულმა ალუდამ მუცალის ძმას ხელი მოაჭრა, წამოიღო, რემაც გამოირეკა და ამას გულხელდაკრეფილი უყურებდა მუცალი? ამის დაჯერება განა შეიძლება? მაგრამ ბრალდებაა. აბსურდული ბრალდება, მაგრამ მაინც ბრალდება არის. მერე მიდის მინდია, რომელიც არიჯერებს ამას, აჭრის მუცალს ხელს, მოაქვს მუცალის მარჯვენა და პრობლემა ამოიწურება, მაგრამ აი აქედან იწყება ყველაფერი. დაიწყება ყველაფერი. აი ალუდა ფიქრობს ცხოვრების არსზე. რატომ არის მუცალი ჯოჯოხეთისათვის განწირული? ის ხო ზუსტად იგივე არის ალუდას ტყუპის სალი. ვაშკაცი გმირი. ახლა ალუდას ყაჩაღობა არ გაიშვარ, სად არ არის, მაგრამ ზვიადაურზე კი წერენ რომ გაავსო შავხევსურეთი, აქეთ წასხმულის ძროხითაო. ხო, ეს ალბათ არც ითვლებოდა ეს ყაჩაღობა დიდად, მაგრამ აი მხოლოდ იმიტომ რომ მაჰმადიანია. სხვა რითი. აი ეს არის ჩვენ ვამბობთ კაცნი, ჩვენან ვართ მარტო ჩვენ გზდიან დედანი, ჩვენავ ცხონდებით ურჯულოთ კუბში მაელით ქშენანი და კუბში უნდა ქშენდეს მუცალიც. რომელიც სულსა რაცლი და ამოსვლას მაინც მიხსენა რჯულია. აი ეს გმირი და ვაშკაცი. და აი აქედან იწყება კონფლიქტი. საინტერესო კონფლიქტი, ძალიან მძიმე კონფლიქტი მის თანასოფლელებთან, რომელსაც მოყვება ძალიან უცნაური განმუხტვა, ასე ვთქვათ, რა, კონფისკაცია ქონების ალუდას და მისი გაძევება. და იცით რა არის საინტერესო, ახლა ვაჟა ძალიან საინტერესო გზას ირჩევს. ძალიან მოულოდნელად ალუდა ემორჩილება სოფლის გადაწყვეტილებას. არა და ესიც რომელი ხალხი არის? აი მუცალს რო ვერ შებედა გამოკიდება, აი ეს ხალხი არის. და მუცალის მკვლელს რატომღაც შებედა. აბა რა მოხდებოდა ერთი თვალი გადაებრიალებინა ალუდას. ან ხანჯალზე ხელი დაედო. ახლა ამოღება არ დაჭირდებოდა კაცო, ყველა გახდებოდა უცბად მისი მონაყმა და მეხოტბე. მაგრამ ალუდა მოულოდნელად ემორჩილება. და არა მარტო ემორჩილება, მიდის კიდე სოფლიდან და აქ რა არის, აი სად მიდის ალუდა? მიდის მთაში, საერთოდ მთაში წასვლა ეს უნდა იცოდეთ, რომ ღმერთთან მისვლის გზა არის. და მიდის საშინელ მდგომარეობაში, არის თოვლის, ვავები, ქვეყანა ინგრევა. საერთოდ ალბათ ამ ქვეყნიდან იმ ქვეყანაში გადასვლის გზა დაახლოებით აი ესეთი არის, ხლა ამაში ვაჟას მარტო ინტელექტი არ არის, თქვენ მხატვრული ნიჭი არის, როგორ გადადის ამ ქვეყნიდან. აი თავდება ძალიან მოულოდნელად პოემა. თითქოს არ გეუბნებათ, მივიდა ღმერთთან თუ არ მივიდა ალუდა. და ეს უნდა თვითონ მკითხველმა გადაწყვიტოს, მივიდა თუ არ მივიდა, მაგრამ გენიოსი რისი გენიოსია თუ მინიშნებას არ დატოვებს ადამიანისათვის, ჩვეულებრივი მომაკვდავისათვის.
ალუდას დედა წყევლის თანასოფლელებს და ალუდა ეუბნება რომ ნუ წყევლი, იმიტომ იმათ არიციან რას აკეთებენ. ანუ ალუდამ შეუნდო. ახლა თუ მოგიყევით აი ეს ბოლო მომენტი, თუ ხვდებით რანაც გადაიწერა ვაჟამ. ალუდა ხო მაცხოვარია, იმანაც შეუნდო. ანუ ფაქტიურად ეს არის პოემაში გაცხოველებული ბიბლია. სახარება, აი მაცხოვრის გზა, რომელიც გაიარა ალუდამ, იმიტომ რომ იმანაც შეუნდო. და ისიც ხო ღმერთთან არის იმ ღამეს. აი ზუსტად ალუდაც ჯერა რომ ღმერთთან მივიდა და აი აქედან გამომდინარე ზუსტად ითვლება ვაჟა აი უზარმაზარი განზოგადოების. ხა მე არ ვამბობ იმის კაცმოყვარეობაზე, იმის მორალზე, ეს ცალკე საკითხია და გადავდოთ რომ ვერავინ ვერ შეეკამათება და აი როგორ გითხრათ აბსოლუტური ჭეშმარიტება გახდა. უბრალოდ მარტო ინტელექტი დაინახა როგორ განაზოგადა და როგორ გადმოიტანა ერთი სიუჟეტი მეორე სიუჟეტს და რატომ არის ეს აქედან გამომდინარე საკაცობრიო, ამიტომ ყველა ქვეყნისათვის მისაღები. იმიტომ რომ ბიბლია ყველასთვის მისაღები არის, აი უზარმაზარის. აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ რომ ინტელექტი ეს უზარმაზარი კომპონენტი არის დაწყებული რობიკოდან დამთავრებული ალუდამდე. აი ეს მინდოდა მეთქვა დღევანდელ ლექციაში. გმადლობთ ყურადღებისათვის.